საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა ლატარის პრინციპით გავშალო ტაროს კარტი და შევეკითხო თქვენზე. უყვარხართ თუ არ უყვარხართ მისი სიყვარულის და მისი გრძნობების სიძლიერე თქვენს მიმართ? რა დონეზეა მისი გრძნობები თქვენს მიმართ? ვნახოთ, რა დონეზეა, რამდენად უყვარხართ მას მისი გრძნობები თქვენს მიმართ, რამდენად უყვარხართ მას. ვნახოთ, მოდით ესე გავშალოთ ტაროს კარტი. ფენსინაშია ოშო ცენტარო. აი ნახეთ, ჩაიფიქრეთ რომელიმე არკანი და უნდა დავუსვა შეკითხვა თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას. როგორი გრძნობები აკავშირებს თქვენს მიმართ მისი გრძნობების სიძლიერე? რამდენად უყვარხართ მას? ჩაიფიქრეთ რომელიმე არკანი და ნახოთ აბა სათითაოდ ეხლა თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას. უყვარხართ ძალიან, ეს არის პირველი. მეორე, მეორე თქვენგან არის წასული და შეიძლება ითქვას თავს არ პატიობს ამ ურთიერთობას, საკუთარ თავს არ პატიობს. რაღაცნაირად დანაშაულად, თითქოს დანაშაული აქვს ჩადენილი თავისი თავის წინაშე, ვერ პატიობს თავის თავს. მესამე, ეს პიროვნება ძალიან კარგად გრძნობს თავს დღეობით, ძალიან კარგად გრძნობს თავს და შემდეგ როგორ განვითარდება ურთიერთობა, ამას ხორება გაჩვენებთ. ეს პიროვნება ძალიან აგრესიულია თქვენს მიმართ და რაღაცაზეა ნაწყენი, რაღაცას არ გპატიობთ. ეს პიროვნება განაგრძობს თქვენს შესწავლას, თქვენი სულის შესწავლას და ცდილობს ჩაღრმავებას. მოსწონხართ და ინტერესებულია თქვენით. ეს პიროვნება, აი ეს ვარიანტი ამ პიროვნებას არც მოსწონხართ და არც უყვარხართ, უბრალოდ არის თქვენთან. ჩვეულებრივად გრძნობს თავს. თავისუფლად შეიძლება სხვაზედაც იფიქროს. ისეთი ურთიერთობა გაქვთ. და არც ძულხართ, გესმით? აი ამაზე ვამბობ. არც უყვარხართ, აი ჩვეულებრივად არის რა, უკვე მიჩვეულია თქვენთან. ხო გესმით? მიჩვეულია. ჩვეულებრივად არის თქვენი ურთიერთობა. ეს პიროვნება არის არაგულწრფელი, აი ეს ადამიანი და ფრთხილად იყავით ამ ურთიერთობაში. პიროვნება, რომელიც თავის ინტერესებზე აგებს ამ თქვენს ურთიერთობას, ამ ურთიერთობას და შეიძლება ითქვას, რომ ის გიყენებთ თქვენ. ურთიერთობა, რომელიც არის ურთიერთ მეგობრობაზე დამყარებული,
შესანიშნავი ურთიერთობა. Აქ პიროვნებას უყვარხართ, მაგრამ როი თქვენ სუსტი რგოლია ამ ურთიერთობაში, წამყვანი ხართ უფრო თქვენ. თქვენ კიდევ ვერ გრძნობთ, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის. აი ესეთი იყო ლატარიის პრინციპი, ასე ვთქვათ, და ინფორმაცია მიიღეთ თქვენ ტაროდან, თუ როგორი სიძლიერის გრძნობები გააჩნია ამ პიროვნებას, ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენს მიმართ. აი ესე დასრულდა, აი ძალიან ისეთი მოკლე საჯარო გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა. გამოიწერეთ ტაროს არხი, მოიწონეთ ვიდეო, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ. მომავალ შეხვედრამდე.